ჯიპ ვრანგლერები იკრიბებიან. 306 უკან მოვა. მოვედით სავრანგლერეთში. ბრავო, მოვალო. შემოპარულია უცხო რაღაცა. ამდენი ჯოჯოხეთის მუგუზალი ერთად გინახია. ერთი ანგელოზი ხო გინდათ არა? რაღაცა მოძვრად. მამუკა, ამას ადამიანი რო დაუჯერებს. ბეჟო ქცევა. ეს არის ჩემი ამორტიზატორი, რო იცი. ჩემი კუტუნია ბიჭი. ნუ ამდენი ფეისები არ შემიძლია რა. ძალიან გემრიელია ჩახანა სხვათა შორის. მეორე დღის ჯობია, მეორე დღის. მეორე დღის ჩახანა? კი. გამარჯობა გოგოებო. ვისთან ხართ? გაიგეთ ხო ჯიპების შეკრება და მოხვედით ხო? დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მძღოლები აქეთ! თუ რაღაც პრობლემა იქნა აღმოჩნდა. შეგიძლია დაიყვიო. რა? რა ვიცი. წავედით! ვრანგლერის მძღოლები ზოგადად დალაგებული ხალხი არიან. ექიმო, პირველი შთაბეჭდილებები. მაგარია ძალიან. კლუბის ფხიზელი მძღოლი. ეს პირველი მანქანა. აი გოგონებო, ჯიპის ცენტრისგან. უკაცრავად, თქვენ დები ხართ? მიმდინარეობს ჯიპ 24 7-ზე წარწერის დაწერა. ბოლოს წერტილი გვინდა და არ დაიკარგო რა. კი და კაი, ყ არ ურევიათ. ვინ გინდოდა ყ-ზე დაგეყენებინა ეხლა, ა? გადამრჩენილები ვართ. პირველ მინდა თორე ტრავმატოლოგი გვიკვდება და ერთი მიკროფონი პერსონალურად გექნება. რატო? რა ვიცი. ხო. აა, მაშინ კაი. ამორძალები. კი, ცხენები გინდათ რა. ისეთი გამოხედვა ესროლე, მიდი. ბეჟო. ეხა ვწერთ ჯეის ტრაკს. გიო, ნომერი აღარ გაქვს. აი მე? შენ არა, შენ გაქვს. გიო ვარ მე? საჭესთან ხო არ გინდა დაჯდომა? იცი რა, შემდეგში. ეხლაც. არა, ეხლა. ხო, წავედი, ბეჟო. ეს ჩასვი რა, იმიტომ მე. ეკა შედი ხარ ამ ყმაწყალში? მესმის რა არის? 2-დან 2-ია, ხო? კი, 2-დან 2. ეს სიურპრიზები იქნება ერთი, მეორე და უკეთესი. მე მანამდე შემიძლია გიმღეროთ. თუ გაიჭედე ამ თოქს შემოაბამ ხეზე და მანქანა ამოვა. ბავშვებს ხო ზღაპრებს უყვებიან ხოლმე და ეხლა ბავშვს უყვება როგორ უნდა გაშალოს ჯალამბარი. რაგვარი ხარ? ბეჟუაშვილი. ბეჟუაშვილი? შეხედე რა. ბეჟოსგან ავიღებ ამ ყველაფერს და შენ მოგცა. სო, მოდი. თუ დამიჯერა და არ გავრიცხე მანამდე სკოლიდან. სამ რა დავკარგე ხო? ვერ გამრიცხავ ბეჟ. წავიდა. აჩა. ნანკა, წარმოიდგინე რომ ძაღლი დგას და პურს უგდებ და პირში უნდა დაიჭიროს. და ლიარაყი. ექიმო გადარჩება? გადარჩენილია. არა, შველი? აბა რა. ბეჯო, ვაფშე რას აკეთებ? აზზე არა ხარ რა. ამან ოღონდ მე მიკბინოს რა. მოხვედით? ბავშვებო სკოლიდან. ექიმმა თქვა ყველაფერი კარგად არისო. არა, არა. აქ არის თქვენი ავტომობილის ესე მგონია ნომრები მწვავ. ჩაწერილი. ერთი წალი, ერთი წალი, ერთი წალი. ოჯახ შვილო. ბავშვებს უნდა ამოვაღებინოთ ანას და ნანკას. აბა. კაი. მოდი. და ეს დოლურის ტრიალი მე რატო შევიტანე? ჯიპის ცენტრმა, რომელიც სამი ნომერიც გამოიღო, გამოიღო. ეს შენი იყო. როდის დამილევია? შეჯიბრის ორგანიზატორი და წამყვანი და სოლისტი. ბატონი ნიკა FG. მეორე ადგილი აიღო გუგა ციკლაურმა. თავის საჩუქარი მოიგო მეგობრებო. ჩვენი კლუბის ისევე ოფროუდ კლუბ 24-7-ის სახელით გადაეცემა ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი. ეხა წავიდა დალევა დაცემა. აბა ეხა მწვადი. გადააქცევს მალე მოგონება. რა კლუბია? აბა, შემდეგი, მალხო. 24-7-ზე. დიდი მადლობა. ხო? ხო. ხო. მსხვერპლები ვიპოვოთ, წავიდეთ. მსხვერპლები, მსხვერპლებს ვეძებთ. ვიმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერი რო ამ წუთებს ნუ დავეცე, ნუ მიდირებ დავალები. ძმობისა და სიყვარულის ღმერთი. ბენდში მისაღები გვყავს კეთო. გაგიხარებია ვაი! ატარებზე იმიტომ რომ ესე არ მახსენდება ესე შემთხვევაში. ნახე რა ვიმღერე? ნახე არა გავიგე. კაი, არა, უნდა გენახა რა. ვიცაუ მაშას მის ლეპში რომ იბერგალე ეს ცხოვრება გამიყვია ვიშრომია გვიომია მამუკ მოდის. მანანებო ზაფირუზის ფერია მანანებო. ტაში ტაში დაგვადეთ. ტაში დაგვადეთ. დაქათეთ ტაში დაგვადეთ. ტაში დაგვადეთ. მე უკვე მაქვს არ გავკვდა. ანსამბლი 24-7-ზე. აჰა, აღარ მამღერო, თუ ძმა ხარ. შემეშვი. არა ვარ ძმა. შემეშვი. უნდა გამღერო. ტაში ხარ ხო ტაში? ანსამბლი ტყის კვარტეტი. აი ჩემ ძმას. ძალიან კაი იყო, მაგარი გაშლა ქონია. ალექსანდრა მარტო უნდა ცეკვავდეს. გაგიხმეთ თავი ბიჭებო. შევცხვით ტყის მასშტაბი. რატომ გამირბიხარ, რატომ მემალები? იმღერეთ და იმედნიერეთ. რია. წავიდა. შეგაბავ მარგალიტებს. როგორ არის მე ეს სიმღერა? ერთი ისე გამომხედა, რომ სulis დამატევინა. შენ განა ვარ ასე მძიმე და მე რომ გელიცოდე, ასე არ სარგელია. სიტყვებს ვერ პოულობ. უი რატო? ტრავმატოლოგი მღერის. როცა ამბობენ სიცოცხლის ბოლოს უმღერის ერი. რა სიტყვი დღევანდელ დღეზე? შესანიშნავია. შენი გაღიმება ჩემი სიხარულია. ჩიტო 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 მარგალიტა. ყველა ჩემი წრემია. მე მომენტი დასაშლელა და რა და. ისეთ კარგი იყო მე დამშლით. ასე მგონია ამ სიმღერებით ავიდებ ვიენა. ქვეყნად არაფერია. ბრავო, ბრავო. ბრავო! ავტობუსში გამოვიდეს აი აქვე. ძალიან ნადირობის ძმაკაცი რა. მე და ბეჟო სადაც ვნადირობთ, ხო? ნადირი ხარ, ნადირი. არ გვინადირია არავისთან ერთად, მივხვდით ხო? მაგალითად მე რა არ გენადირიათ, გაჩერდით. მე რა ნიკა არ სვავს და ლაშა. მოდი რა. მე ვერ ძმაო. კეთო, კიდევ კაი ვერ ულავ არ არის აქ, თორე ეს რო დაუეჭველი. მამუკ, დაეშვები პირდაპირ? პირდაპირ. ბირჯა აქ თუ რა ხდება? ბიჟა, ბიჟა. ეს ძმაო ხეთი მეუბნება სტუმრები რა, ვინ სტუმრები რა ვიცი, რომლები ხარ სტუმრები? ორ უცნობიანი განტოლება გვაქვს მეგობრებო. რა შვებთ რა? სამი რაღაც არ შევ სახლში და შენ სახალ მოდიხარ. წამო ეხა მაგრად დავლიე. კარგად იყავ. რაღაც საჩვენებს. რაც ყველაზე მაგრად მომწონს თქვენს ვიდეოებში, არის აი უშუალობა და პირდაპირობა, რომ გაგიხმესო. შიქ ღორაი ვერ ულავ. ილე ჩვენც გავდივა. აი ეხლა მოდი მოდი. საქართველოს ასე ხდება ოფროუდის იმის რა ქვია. გვიანი და რა სიტყვებია? სოლისტი ითხოვს რომ დასის სცენაზე. ეს აჭარულია? სტომრებიც გადაცალე იქით. გეუბნები, ჩავარდება კალიაში თქო. დამალები რა იქნება შედალებს რომ რატომ ამკარ? ეხა გაიგე ვინ ვის უნდა აკონტროლოს. წეროვანი. წეროვანი, წეროვანი.